საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ახალი კვლევის შედეგებს აქვეყნებს. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გამართულ პრეზენტაციაზე აღნიშნული ორგანიზაციის ქუთაისის ოფისის იურისტმა იმერეთის მუნიციპალიტეტში ინტერესთა კონფლიქტსა და შესყიდვებში არსებულ დარღვევებზე ისაუბრა. თამარ კახიძის განმარტებით კვლევა იმერეთის 4 მუნიციპალიტეტში, ბაღდადში, ვანში, საჩხერესა და ხონში ჩატარდა, სადაც ტენდერებსა და ერთ პირთა მოლაპარაკებების გზით ჩატარებულ სამუშაოებში თანამდებობის პირთა ინტერესები იკვეთება. ასევე დარღვევებია დეკლარაციების შევსების დროსაც. დღესვე მან რაიონებში მომუშავე აუდიტის სამსახურს დროური ღონისძიებების გატარებისკენ მოუწოდა. Კონკრეტული პრობლემები გამოვლინდა საჩხერე, ვანი, ხონი, ასევე ბაღდადის მუნიციპალიტეტი შემოწმდა, ყველა მუნიციპალიტეტში რამდენიმე პრობლემა მაინც დაფიქსირდა. Ეს არის ინტერესთა კონფლიქტის ნიშნები, კორუფციული გარიგების ნიშნები, ასევე რამდენიმე ხუთი არასრულად შევსებული დეკლარაციის შემთხვევა გამოვლინდა. შესაბამისად ორგანიზაცია მოუწოდებს კონკრეტული თანამდებობის პირებს, განსაკუთრებით შიდა აუდიტის სამსახურს, გააძლიერონ პრევენციული მექანიზმები, რომ მსგავსი შემთხვევები თავიდან იქნეს აცილებული. ყველა ტენდერი, მათ შორის ის ტენდერი, რომელშიც გამარჯვებული იყო შეფასებამდე, ტარდება ელექტრონულად. ელექტრონულ ტენდერში მონაწილეობის უფლება აქვს ყველას. Და ტენდერში ვინ გაიმარჯვებს, რომელი გამოვლინდება გამარჯვებული, ამის წინასწარ განსაზღვრა შეუძლებელი. პირველ შემთხვევაში საკრებულოს თავმჯდომარის შვილთან, რაც შეეხება ტენდერში არ გაუმარჯვია. Maz mis etet kerzo magazidan moxta ragatsebis shesqidva es fakti chventis tsnobilia amashi kanonits arabel kanoni ar dargveula chven organizatsia chven tseren da chveni pasikhe mevtseret esego pirovneba romelis amjamat aris samsakhurshi samsakhuris uprosi 2014 წელს სანამ მე დამინიშნებოდი და სანამ მე ამირჩევდნენ, ანამდე ასრულებდა ეგრეთ წოდებულ სატენდერო სამუშაოებს. ტენდერი იყო მიღებული თუ პირდაპირ წესით ჰქონდა ხელშეკრულება გაფორმებული, რა მნიშვნელობა აქვს სამუშაოს ასრულებდა და მაგის ასრულების შემდეგ